Line Tbilisi Orietas Tormetzel Starsta, Tumsa Amsakhals Odabit Silamazisada Aesthetikis Centri Rebrandingis Shedegat Bazarze, Ramdeni Mekviris Tsin Gamochinda. Sakhaltan Ertat Kompaniam Konceptsiat Sheitsvala. Tu Pitline-shi Akamde Mkholod Salonuri Momsakhureba Iqo, Kompanias Ukve Gauchinda Ambitsia Mastan Misulma Momkhmarebelma Ert Sirtsheshi Mravalperovani Momsakhureba Miigos. Ჩვენ სერვისებში ერთიანდება სტილისტიკა, ეს იქნება მანიკური თუ პედიკური, თმის მოვლის სხვადასხვა საშუალება. Სულ რამდენიმე დღის წინ შემოვიდ დაგვემატა ახალი სერვისი და ვაკეთებთ დრედებს, ნაწნავებს, არასტანდარტულ ვარცხნილობას. Თამამად მინდა ვისაუბრო კოსმეტოლოგიაზე, იმიტომ რომ სპეციალურად ფიტლაინსთვის ჩვენ გვყავს მოწვეული ექიმი კოსმეტოლოგი უკრაინიდან ანასტასია ტიუტიუნიკი და მინდა ასე ამაყად თქვა ის, რომ ის არის პროფესიონალთა შორის პროფესიონალი. Გარდა კოსმეტოლოგიისა, ასევე პოპულარობით სარგებლობს ეპილაცია და პერმანენტული მაკიაჟიც. Კოსმეტოლოგია, დერმატოლოგია, ვიზაჟი, პერმანენტული მაკიაჟი. ეს იმ მომსახურებების არასრული ჩამონათვალია, რასაც მომხმარებელს ფიტლაინში სთავაზობენ. ცენტრში ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროცედურით, ლაზერული ეპილაციით სარგებლობაცაა შესაძლებელი. ფიტლაინი გთავაზობთ მის მოცილების უმტკივნეულო პროცედურას ისრაელის შარფლაიტის მულტიფუნქციური აპარატით, რომელსაც გააჩნია დიპისი ტექნოლოგია და მას აქვს მოყინვის მეთოდი. Процедура არის აბსოლუტურად უსაფრთხო, სრულიად უმტკივნეულო და ეფექტური. Და პროცედურა იგი კეთდება აუცილებლად გაპარსულ ზედაპირზე, ხოლო ინტერვალი პროცედურებს შორის არის მინიმუმ 2-დან 3 თვემდე. Ასევე რუჯის მოყვარულთათვის ჩვენ გვაქვს რუჯის თავი, რომელიც საშუალებითაც მათ წლის ნებისმიერ სეზონზე შეუძლიათ ჩაიტარონ თმის მოცილების პროცედურა უკვე გარუჯულ კანზეც. Მომსახურებებს შორისაა ვაკუუმ როლერ მასაჟი, რომელიც მომხმარებელს ცელულიტის დაშლაში ეხმარება და განსაკუთრებული პოპულარობით ქალებში სარგებლობს. Plane ჩაერთო Liberty's ლოიალობის პროექტში, Liberty's მომხმარებელს შეუძლია შევიდეს cashback წერტილი G-ზე, გააქტიოროს შეთავაზება და ისარგებლოს 15%-იანი cashback-ი ჩვენს ყველა სერვისზე. Ეს იქნება სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრში თუ ფიტნესში. ფიტლაინში სილამაზისა და თავის მოვლის გარდა ფიტნესის ხაზიც ერთიანდება. Დარბაზი ცენტრის გვერდით მდებარეობს. ფიტნესის მიმართულებით კომპანია მომხმარებელს მრავალფეროვან სერვისს სთავაზობს. Მათ შორისაა აერობიკა, პილატესი, ზუმბა და ბოდი შეიფინგი. Ფიტნეს დარბაზში ყველა მოსულ მომხმარებელს უპირდებით იმ სასურველ შედეგს, რომლებიც თვითონ აქვს და უნდათ რომ მიაღწიონ. ეს იქნება ფორმების კორექცია, წონაში მომატება. სამი თვის განმავლობაში ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელსაც მუშაობთ კვებოს თქვენ ინდივიდუალურად ვარჯიშებს და ამ ასე ვთქვათ სამთვიანი პროგრამის მეშვეობით ჩვენთან იკლებენ 30-35-40 კილოგრამს. Before after-ების სახით ჩვენ Facebook გვერდზე შეუძლიათ შემოგზანდეთ დანახონ და დარწმუნდეთ თავად. ფიტლაინი დღესდღეობით ერთი ფილიალითაა წარმოდგენილი. კომპანიაში აცხადებენ, რომ მომხმარებელთა აქტივობა ბათუმშიც მაღალია, სადაც მომავალში ფილიალის გახსნას მოიაზრებენ.